Albatonebo da batonebo. Sakartvelos premier-ministri. Batoni Irakli Garibashvili. Sakartvelos parlamentis tavshdomare. Batoni Shalva Papuashvili. Sakartvelos tavdatsvis ministri. Batoni Juanser Burjuladze. Sakartvelos tavdatsvis zalebis metauri. General-majori Georgi Matiashvili. Smena! Soreba! Chuashi! Batono premier-ministru, Sakartvelos tavdatsvis zalebi sazeimo ghonizdziebaze datsqobilia. Brigadis generali Tatunashvili. Gamarjoba batonebo. Tavisuflat. Tavisuflat. Kalbatonebo da batonebo. Sakartvelos tavdatsvis zalebis dghisadmi mitsvnil sazeimo ghonizdziebas gaxsnilad uatsxadeb. Kalbatonebo da batonebo. Sakartvelos sakhelmtsipo drosha. Sakartvelos tavdatsvis zalebis sepe drosha. Droshis kvesh smena! Nabijit! Yer! Kalbatonebo da batonebo. Sakartvelos sakhelmtsipo himni. Kalbatonebo da batonebo. Kthovt tsutieri dumilit pativi miwagot Sakartvelos ertianobistvis bzolis dros da samsakhureobrivi movaleobis shesrulebis dros daghupulta khsovnas. Madlut.
თავდაცვის ძალების მოკლე ისტორია. 1990 წლის 20 დეკემბერს საქართველოს რესპუბლიკის შინაგანი ჯარების ეროვნული გვარდიის შექმნის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის კანონის საფუძველზე შეიქმნა ეროვნული გვარდია, რითაც საქართველოს შეიარაღებული ძალების ჩამოყალიბება დაიწყო. 1991 წლის 30 აპრილს საქართველოს მინისტრთა კაბინეტის განკარგულებით წვევანდელები სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაიწვიეს, რის საფუძველზეც ეს თარიღი საქართველოს თავდაცვის ძალების დღეთ აღენიშნება. საქართველოს თავდაცვის ძალები ქვეყნის ძირითად და არასაომარ მდგომარეობაში მყოფი ერთადერთი სამხედრო ორგანიზაციაა, რომლის დანიშნულებაა საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და ამასთანავე საქართველოს მიერ ნაკისრ საერთაშორისო ვალდებულებათა შესრულება. საქართველოს თავდაცვის ძალებში შედის გენერალური შტაბი, თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობა, თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობა, ლოჯისტიკის სარდლობა, წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობა, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა, ეროვნული გვარდია, სპეციალური ოპერაციების ძალები, სამხედრო პოლიციის დეპარტამენტი, ეროვნული თავდაცვის აკადემია და კადეტთა სამხედრო ლიცეუმი. შექმნის დღიდან საქართველოს თავდაცვის ძალები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის წარმოებულ ყველა ომსა და საბრძოლო მოქმედებაში აქტიურად მონაწილეობდა. ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვით მოკავშირე ძალებთან ერთად განხორციელებულ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში, კოსოვოში, ერაყში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასა და ავღანეთში. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარევ, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებო, პატივცემულო სტუმრებო, გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. განსაკუთრებულად მინდა ეს დღე მიულოცო თავდაცვის ძალების წარმომადგენლებს, ჩვენ საამაყო ჯარს, ჩვენს ოფიცრებს, სერჟანტებს, რიგით სამხედროებს, რომლებიც ასრულებენ ყველაზე მნიშვნელოვან საქმეს, იცავენ ჩვენს ქვეყანას და მის დავისუფლებას. დიდი პატივია და პატრიოტიზმია ერთგულად ემსახურო შენს ქვეყანას. იყო მისი ერთ-ერთი მთავარი საყრდენის ქართული ჯარის ნაწილი. ასევე დიდი სიამაყის განცდა შენი წული შეიტანო მის განვითარებასა და გაძლიერებაში. მე მინდა ყველა სამხედროს მადლობა გადაგიხადოთ საქართველოს სამსახურისთვის. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ჩვენს დაუმარცხებელ დაჭრილ სამხედროებს, რომლებიც ჩვენს ქვეყანას ვაჟკაცურად იცავდნენ ყველა ფრონტზე. მათ შორის იცავდნენ მსოფლიო მშვიდობასა და სტაბილურობას. თავდაცვის ძალების დღეს მინდა განსაკუთრებულ მადლიერება გამოხატო ჩვენი ვეტერანების მიმართ, რომლებიც ურთულესი გამოწვევების პირობებში ერთგულად ემსახურნენ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ჯარს. და პირნათლად მოიხადეს თავიანთი ვალი ჩვენი ქვეყნის წინაშე. მინდა გითხრათ ასევე, რომ არ არსებობს თავდაცვის ძალების არც ერთი მიმართულება, სადაც ჩვენმა სამხედროებმა და ვეტერანებმა არ შექმნეს ბრძოლის, შემართების, გმირობის, პროფესიონალიზმის საამაყო მაგალითები. ძალიან დიდია მათი დამსახურება ჩვენი ქვეყნის წინაშე. მე ასევე ძალიან მიხარია, რომ მათ კვალდაკვალ ჩვენ ყავს ახალგაზრდა სამხედროებს, რომ მაღალი დონის სამხედრო განათლებით, დიდი მოტივაციით და შემართებით, რომლებიც გამოცდილი მებრძოლების გვერდით იმაღლებენ თავიანთ პროფესიონალიზმს და განასახიერებენ ჩვენს მომავალს. თავდაცვის ძალების დღეს უნდა გავიხსენოთ ჩვენი დაღუპული გმირი მეომრები. გეცვიხრი მათი ხსოვნის წინაშე. ისინი ყოველთვის დარჩებიან ჩვენი ჯარის
და საზოგადოების მეხსიერებაში. Როგორც პატრიოტიზმის და თავდადების მაგალითი. Მეგობრებო, ჩვენი ისტორია და დღევანდელობა, რომელიც გამოწვევებით იყო და არის აღსავსე. Ჩვენგან მოითხოვს კიდევ უფრო მეტი შემართებით გავაგრძელოთ ჩვენი ჯარის გაძლიერება, ჩვენი ჯარის ტრანსფორმაციის პროცესი. Დასახული გრძელვადიანი გეგმის მიხედვით ჩვენ შევძლებთ ჩვენი ჯარის კიდევ უფრო გაძლიერებას, მზადყოფნისა და თავისუფლების გამტკიცებას, მნიშვნელოვნად გაზრდას. Დღევანდელ დღეს ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ნატოსევ ქვეყნებს, ყველას, ვინც ხარს უჭერს, ეხმარება ჩვენი ჯარის გაძლიერებას. დღეს თავდაცვის ძალები არის ნდობის კუთხით ეკლესიასთან ერთად ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში. Და ეს, რა თქმა უნდა, თქვენი თითოეული სამხედროს დამსახურებაა. Მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თქვენი ერთგული სამსახურისთვის. გისურვებ წარმატებას და გამარჯვებას ყველგან. Ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. Სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ შალვა პაპუაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, პატივცემლო სამხედრო მოსამსახურეებო. გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. ქართველ სამხედროებს საერთაშორისო პარტნიორების მხარდამხარ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში წარმატებით შეაქვთ წვლილი გლობალურ მშვიდობის და უსაფრთხოებაში. რაც მთავარია, თქვენ იცავთ წინაპრების თავგანწირვით მოპოვებულ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. Თქვენ ხართ ის ბურჯი, რაზეც დგას ჩვენი სამშობლოს, ჩვენი მშვილების მშვიდობიანი მომავალი. Საამაყოა, რომ დღევანდელ დღეს ჩვენ თავდაცვის ძალების რთული დავალებების შესრულება შესაბამისად აღჭურვილი, მომზადებული და ბრძოლისუნარიანია. Საქართველოს თავდაცვის ძალები თავსებადია ნატო სტანდარტებთან და ამ კუთხით ნატოსთან თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. Საქმით, ქვეყნისა და ხალხისადმი ერთგულებით, თქვენ არაერთხელ დაამტკიცეთ, რომ ხართ ჩვენი საზოგადოების ღირსეული წევრები, საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ყველაზე რთულ დროსაც კი თქვენ იდექით იქ, სადაც უნდა მდგარიყო ნამდვილი პატრიოტი და ქვეყანაზე გულანთებული ადამიანი, სამშობლოს, ოჯახის, თითოეული თანამემამული სიცოცხლის, თითოეული ჩვენგანის უკეთესი მომავლის იმედების სადარაჯოზე. ამიტომაც არის, რომ საქართველოს ჯარი ჩვენი მოქალაქეების განსაკუთრებული პატივისცემითა და სიყვარულით სარგებლობს. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს უკეთესად რთულ და დაძაბულ უსაფრთხოების გარემოში უწევს განვითარება. რუსეთის აგრესია უკრაინაში და ჩვენს რეგიონში არსებული არასტაბილურობა რეალურ და არსებით საფრთხეს წარმოადგენს საქართველოსთვის, მთელი ევროპისა და საერთაშორისო წესრიგისთვის. შემაშფოთებელია ასევე ჩვენი ქვეყნის ორ ისტორიულ რეგიონში არსებული მძიმე მდგომარეობა და რუსეთის მიმდინარე ოკუპაცია, აგრეთვე ჰიბრიდული თავდასხმები და სხვა თანამედროვე გამოწვევები. ეს განამტკიცებს ჩვენს წმენას ძლიერი თავდაცვის ძალების აუცილებლობის შესახებ. საქართველოს პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გიდასტურებ ჩვენს სრულ მხარდაჭერას და თანადგომას. საქართველოს თავდაცვის ძალების დღის აღნიშვნასთან ერთად პატივს მივაგებთ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლაში და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულ სამხედრო მოსამსახურეთა ხსოვნას. მათი ღვაწლი და დამსახურება საქართველოს წინაშე ფასდაუდებელია, მათი სახელი, გმირობა კი სამუდამოდ დარჩება ჩვენი ერის მეხსიერებაში. Კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს და მადლობას გიხდით ღირსეული და სამაგალითო სამსახურისთვის. Სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრ ბატონ ჯუანშერ ბურჭულაძეს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო,
Minda ყველას მოგესალმოთ დღევანდელ ღონისძიებაზე და მოგილოცოთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღე. დღევანდელი დღე სურს მიულოცოთ თავდაცვის ძალების ყველა წარმომადგენელს. Ჩვენს მამათ სამხედროებს, რომელთაც თავიანთი პროფესიონალიზმი და მებრძოლი სული ჩვენი ქვეყნისთვის ბრძოლაში არაერთხელ წარმოაჩინეს. Თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნისა და ხალხისთვის განსაკუთრებულად საპატივცემულო ადამიანები. Მრავალი თქვენგანი ზურგზე გადაიარა არაერთმა მძიმე განსაცდელმა. Ბევრი თქვენგანი გმირულად იცავდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. Სამხედროებმა ამაყად ატარეთ ჩვენი ჯარის სახელი, ისე როგორც შეეფერება ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთ უმთავრეს სიმბოლოს, თავდაცვის ძალებს. Თქვენთან ერთად კვლავ გავაგრძელებთ და გავაძლიერებთ ჩვენი ჯარის სათანადო აღჭურვასა და მზადყოფნის დონის ამაღლებას. Ბოლო წლებში გადადგმული ნაბიჯების შედეგად გაძლიერდა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახებისთვის სოციალური პირობები. Წარმატებით განხორციელებულმა მრავალმა პროექტმა ახალი სტიმული მისცა ქართული სამხედრო მრეწველობის გაძლიერებას. Მიმდინარეობს ქართული ავიაციის განახლების პროცესი. Ახალი სტანდარტებით ახლდება ჩვენი სამხედრო ბაზები და ლოჯისტიკური საშუალებები. Ჩვენი მიზანია ეს პროცესი კიდევ უფრო გაძლიერდეს და მივიღოთ კიდევ უფრო მეტად უკეთ შეიარაღებული, მომზადებული და დაფასებული ჯარი. Თანამედროვე თავდაცვის ძალების მშენებლობა და წარმატებები დაფუძნებულია მრავალი სხვადასხვა თაობის სამხედრო პროფესიონალებსა და თავდადებაზე. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ჩვენს ვეტერანებს, რომლებიც ღირსეულად ემსახურნენ ჩვენს ქვეყანას და ზოგიერთი მათგანი დღესაც აქტიურად დგას თავდაცვის ძალების რიგებში. Ასევე დღევანდელი დღე სურს მიულოცო დაჭირდაშავებულ სამხედროებს, რომელთაც ჯანმრთელობა გაიღეს ჩვენი ქვეყნისთვის. Ძალიან დასაფასებელია მათი წვლილი ჩვენი ქვეყნის წარმატებისა და თავისუფლებისათვის. Ასევე მსოფლიო მშვიდობისთვის ბრძოლაში. ქართული ჯარისთვის სიმამაცისა და თავისუფლების წყულვის მაგალითია დაღუპული სამხედროების გმირობა. Სურს ქედი მოვიხარო მათი ხსოვნის წინაშე. Ჩვენი საზოგადოება და ჩვენი ჯარი არასოდეს დაივიწყებს მათ. Სწორედ ასეთი მაგალითები აჩვენებს ყველას, რომ ჩვენი ქვეყანა ყოველთვის ბოლომდე იბრძოლებს თავისუფლებისათვის. თანამედროვე ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. Სურს დიდი მადლობა გადაუხადო მათ საქართველოსა და ჩვენი თავდაცვის ძალების ურყევი მხარდაჭერისთვის. დღევანდელ დღეს, როდესაც შავი ზღვის რეგიონში მიმდინარეობს ომი, მნიშვნელოვანია პარტნიორული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერება. დარწმუნებული ვარ, რომ პარტნიორებთან ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობა მომავალში კიდევ უფრო გაღრმავდება. Კიდევ ერთხელ თითოეულ სამხედროს და მთლიანად ქართულ საზოგადოებას ვულოცავ დღევანდელ დღეს, ჩვენს ქვეყანას, თავდაცვის ძალებსა და თითოეულ თქვენგანს გისურვებთ გაძლიერებას და წარმატებას. დიდი მადლობა. Სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო, მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. 31 წლის წინ შექმნილი დამოუკიდებელი საქართველოს თავდაცვის ძალები დღეს ყველა ქართველისათვის საამაყო და ქვეყნის ერთ-ერთ პატივსაცემ სტრუქტურას წარმოადგენს. საერთაშორისო პარტნიორები კი მას ღირსეულ და ანგარიშგასაწევ პარტნიორად თვლიან. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ დღეს, ბატონო ჯარისკაცებო, სწორედ თქვენი დამსახურებით, პროფესიონალიზმით, თავდადებით, მამაცობითა და საქმისადმი ერთგულებით საქართველოს თავდაცვის ძალები საქართველოს მოსახლეობაში და საერთაშორისო პარტნიორებში მაღალი ნდობით სარგებლობს. რომ საქართველოს თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეები ღირსეულად იცავთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ღირსეულად გახართ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხარდახართ, მათთან ერთად იცავთ გლობალურ უსაფრთხოებასა და მშვიდობას. საქართველოს ახალგაზრდა თავდაცვის ძალები ყავს. მისი 31 წლიანი არსებობის მიუხედავად ჩვენმა ჯარმა საკმაოდ ბევრ რთულ გამოწვევას გაუძლო. თუმცა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს თავდაცვის ძალებს არ შეუწყვიტავს დასახული მიზნისაკენ სვლა.
რადგან თვითოულ ჩვენთანგანს კარგად აქვს გაცნობიერებული, რომ წარმატება ეფუძნება მუდმივ და თანმიმდევრულ განვითარებას. Გამართულად ფუნქციონირებადი, კარგად გაწვრთნილი თავდაცვის ძალები ეფექტიანი გადაწყვეტილების მიმღები სტრუქტურებით მნიშვნელოვანია საქართველოს თავდაცვისათვის. Თავდაცვის ძალების წარმატების ქვაკურთხედი ჩვენი ძლიერი ჯარისკაცი და მართვის ეფექტური სისტემა არის. Დღევანდელი წარმატება თავდაცვის ძალებში განხორციელებულმა რეფორმებმა და მიმდინარე რეფორმებმა განაპირობა, რომელიც ფოკუსირებულია ჯარისკაცზე ზრუნვაზე, მისთვის ღირსეული საცხოვრებელი, სოციალური თუ ეკონომიკური პირობების შექმნაზე, ნატო სტანდარტების აღჭურვასა და ეკიპირებაზე, მათ მუდმივ ცვლაზე, ასევე ინსტიტუციურ განვითარებაზე. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, საქართველოს თავდაცვის მინისტრს ბატონ ჯუაშერ ბურჩულაძეს, რადგან სწორედ თქვენი მხარდაჭერით დღეს ქართული ჯარი არის უფრო კარგად აღჭურვილი, გაცვლილი და ჩვენი სამხედროები კიდევ უფრო მეტად დაფასებულები. Სურს აღვნიშნოთ ჩვენი ამერიკელი და ნატოელი პარტნიორების მხარდაჭერა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული თავდაცვის ძალების განვითარების საქმეში. Ჩვენი სამაგალითო და წარმატებული თანამშრომლობის საუკეთესო დემონსტრება ყოველწლიური ერთობლივი საერთაშორისო ცნები. Ყოველივე ცხადყოფს, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს, საქართველოსა და ნატოს შორის თანამშრომლობა არის მუდმივად მზარდი და ძალიან ძლიერი. Ქართველი სამხედროები აუმჯობესებენ სამხედრო ტექნიკასა და პროცედურებს, ოპერაციებისა და ცნების დაგეგმის უნარჩვევებს, საბოლოო შედეგი მართვისა და კონტროლის შესაძლებლობის გაზა და ძლიერი თავდაცვის ძალებია. Დღევანდელ დღეს განსაკუთრებულად მინდა გავიხსენო და ქედი მოვიხარო იმ სამხედროების წინაშე, რომლებიც საქართველოს ერთიანობისა და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას, მსოფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას შეეძინენ. ჩვენ ყოველთვის გვახსოვს გმირულად დაღუპული ჩვენი თანამებრძოლები და მათი გმირობისა და სიმამაცის მაგალითით ვზრდით ახალგაზრდა მებრძოლებს. Საამაყოა ჩვენთვის, რომ დღევანდელ დღეს ღონისძიებას ჩვენი დაჭრილი და დაშავებული სამხედროები ესწრებიან. Თქვენ კვლავ მტკიცედ გახართ სამშობლოს სადარაჯოზე და კვლავ ღირსეულად გაგაქვთ საქართველოს სახელი მის ფარგლებს გარეთ. Ამის ნათელი მაგალითია, თუნდაც ჩვენი დაჭრილი საამაყო სამხედროების მონაწილეობა ძლიერთა თამაშებში, რომელიც რამდენიმე ხნის წინ დასრულდა ძალიან წარმატებით. Ამიტომ მადლობას გიხდით თვითონ თქვენთანგანს ამ ძალისხმევისათვის, შემართებისათვის და მოტივაციისათვის. აღსანიშნავია, რა თქმა უნდა, ჩვენი სამხედრო ვეტერანების ძალისხმევა, რომელთა თავდადებაც ასევე სამაგალითოა ჩვენთვის და მომავალი თაობებისათვის. Კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დაარსების დღეს. წარმატებას ვუსურვებთ თვითონ თქვენთანგანს, როგორც თავდაცვის ძალების და ქვეყნის აღმშენებლობის, ასევე პირად საქმეში. გისურვებთ მშვიდობას, კეთილდღეობას და გაძლიერებულ საქართველოში ცხოვრებას. Დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებ დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალს. ცეცსასროლი იარაღი ჯილდოვდებიან. ვიცე-პოლკოვნიკი ბესიკ ნებაძე, ვიცე-პოლკოვნიკი ილია ციცვიძე, ვიცე-პოლკოვნიკი დათუნა ბანძელაძე, ვიცე-პოლკოვნიკი ფარნაო სვანიძე, მაიორი მამუკა ოდიკაძე, მაიორი არკადი არღვლიანი, მთავარი სერჟანტი ვეფხია ფერცულიანი. ცეცსასროლი იარაღი პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ჯუანშერ ბურჭულაძე. მემსახურები საქართველოს. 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 მარცხისა კი
უცხებრივი მედლები ჯილდოვდებიან ვიცე-პოლკოვნიკი მიხეილ ქუმსიშვილი, ვიცე-პოლკოვნიკი ზურაბ ჭელიძე, მაიორი თემურ გუჯაბიძე, კაპიტანი ელდარ ბასილაძე, უფროსი ლეიტენანტი ზურაბი ბუხრაძე, უფროსი ლეიტენანტი გიორგი აპრესოვი, უფროსი სერჟანტი მირზა გერლიანი, უფროსი სერჟანტი სიმონ ჩხიტუნიძე. უცხებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ მაიორი გიორგი მათიაშვილი. მსახურებს საქართველოს. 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 აბიჯი, ია. სამხედრო საათით ჯილდოვდებიან პოლკოვნიკი ზურაბ ჩილინგარაშვილი, თავდაცვის პოლკოვნიკი ვასილ კვერნაძე, ვიცე-პოლკოვნიკი ზურაბ მურადაშვილი. მაიორი მალხაზი გიორგაძე, მაიორი გიორგი დურგლიშვილი, უფროსი სერჟანტი ნოე თევზაძე, სერჟანტი მირზა ქარცივაძე, კაპრალი გიორგი ჩაჩუა. სამხედრო საათით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილე გენერალ მაიორი ზაზა ჩხაიძე. მსახურებს საქართველოს. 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 სერტიფიკატით საუკეთესო სამხედრო ჯილდოვდებიან კაპრალ სპეციალისტი გიორგი აბრამიშვილი, უმცროსი სერჟანტი ზურაბი დვალიშვილი, სერჟანტი ზურაბი მარგალიტაშვილი, უფროსი ლეიტენანტი მირზა თხელიძე, უფროსი ლეიტენანტი გიორგი ობოლაძე. საუკეთესო სამხედრო მოსამსახურეებს სერტიფიკატებს გადასცემს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილე ბრიგადის გენერალი ირაკლი ჭიჭინაძე. მსახურებს საქართველოს. მსახურებს საქართველოს. მსახურებს საქართველოს. მსახურებს საქართველოს. მსახურებს საქართველოს. ობრის მენა არცნის კენ ბიჭი ია. ქალბატონებო და ბატონებო, ახლა კი შესაძლებლობა გვექნება ვიხილოთ ახლად მოდერნიზებული სუ-25 ტიპის თვითმფრინავები და
UHRT-ის იროკეზის ტიბის ვერტფრენები, რომლებიც საქართველოს სახელმწიფო დროშის თანხლებით გადაიფრენენ ღონისძიების ფარგლებში. Мишлите там хвал. Ალბატონებო და ბატონებო, საქართველოს თავდაცვის ძალების დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიების ოფიციალურ ნაწილს დახურულად ვაცხადებ. გთხოვთ გადაბრძანდეთ სამხედრო ტექნიკის დასათვალიერებლად. დათვალიერების პარალელურად სპეციალური ოპერაციების ძალების მებრძოლები შეასრულებენ თავისუფალი ვარდნით საპარაშუტო ნახტომს სახელმწიფო დროშით და თავდაცვის ძალების დროშით. Ოფის მეთაურები ჩემთან. Gördüğünüz gibi, premier